მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე მიშა სესიაშვილთან ერთად. თანასოფლელის ცემისთვის დაკავებულ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის სპეცრაზმელს ბრალი ოფიციალურად წარედგინა. დემიტრი რევაზიშვილს ბრალი ედება სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებაში. ბრალდებული დუმილის უფლებას იყენებს, თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობს. რაც შეეხება ნაცემ რევაზ მიხანაშვილს, ის კრიტიკულ მდგომარეობაში მკურნალობას საავადმყოფოში აგრძელებს. კეთაციცქიშვილი გვეტყვის მეტ დეტალს ხმაურიანის საქმის შესახებ კეთაციცქიშვილი. კი, მიშა, იმის მიუხედავად, რომ ბრალდებული ამ ეტაპისთვის დუმილის უფლებას იყენებს, მას პირველად როდესაც ის დააკავეს, მიცემული აქვს ჩვენება და როგორც ადვოკატი გვეუბნება, რომელიც იმყოფებოდა ბრალის მიცემის პროცედურაზე და მან, რა თქმა უნდა, მოინახულა მისი დაცვის ქვეშ მყოფიც, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დემეტრე რევაზაშვილი ამბობს, რომ მან მეზობელს 51 წლის რევაზ მიხანაშვილს ჩაუტარა პირველადი დახმარებაც კი, რომელიც ამ ადამიანს სჭირდებოდა და ახსოვს ყველაფერი იმის მიუხედავად, რომ საუბარი იყო, რომ ის ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდა, როგორც ადვოკატი გვეუბნება, ყველა დეტალი ახსოვს და ამ დეტალების მოყოლას გამოძიებისთვის აპირებს, იმიტომ რომ ითანამშრომლოს და ყველაფერს ნათელი მოეფინოს, იმის მიუხედავად, რომ მხოლოდ ის არის ამ ეტაპისთვის ბრალდებული მძიმე დანაშაულში და სხვა პირების გამოვლენაზე, როგორც ადვოკატი ამბობს, სავარაუდოდ გამოძიება არ მუშაობს. მისი ნათქვამიდან უნდა გავიგოთ ასე, რომ ბრალს არ აღიარებს დაკავებული, ეს ადვოკატს არ უთქვამს, თუმცა ყოველ შემთხვევაში რა ჩვენებაც მიცემული აქვს ამ ადამიანს და რასაც ადვოკატი გვეუბნება, სავარაუდოა სწორედ, რომ ის ბრალს არ აღიარებს. და რამდენიმე საათის წინ იმყოფებოდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დროებითი მოთავსების იზოლატორში პროკურატურის წარმომადგენლები და მათ რევაზაშვილს ბრალი წარუდგინეს სხეულის განზრახ, ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით. არ არის გამორიცხული, რომ დღესვე მიმართოს პროკურატურამ სასამართლოს და დღესვე ჩაინიშნოს აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით სასამართლოს ხდომა, სადაც უფრო მეტი დეტალი გახდება ამ საქმესთან დაკავშირებით ცნობილი. არ ვიცით ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა ფაქტობრივ გარემოებებს ეყრდნობა წარდგენილი ბრალდება. აქედან გამომდინარე, ამ ეტაპისთვის ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი თემის ზნობიარე ხასიათიდან გამომდინარე ინარჩუნებს დუმილის უფლებას, თუმცა მზად არის, რომ აღნიშნულ საქმეზე ითანამშრომლოს გამოძიებასთან ჩვენება მას მიცემული აქვს, მაგრამ კონკრეტულად ის ფაქტობრივი გარემოები, რომლის შესახებაც მისთვის ცნობილია და გამოძიებას ინფორმაცია მიაწოდა, რაიმე ტიპის დანაშაულის ნიშნებს არ შეიცავს. მისი განმარტებით იგი უბრალოდ ცდილობდა დახმარებოდა იმ პირს, რომელიც დღეს აი ასეთ მძიმე მდგომარეობაში იმყოფება. მან მისი განმარტებით გააკეთა ყველაფერი, მათ შორის პირველადი დახმარების გაწევის სახითაც, რომელიც აუცილებელი იყო მისი გადმოსახედიდან მის დასახმარებლად. შემთხვევა 30 ივლისს მოხდა ღამის საათებში. დაზარალებული საცხოვრებელი სახლის ეზოში მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. როგორც ოჯახის წევრები ამბობდნენ, ბევრი ადამიანი იყო იქ, თუმცა როგორც ამ ეტაპისთვის ცნობილია, გამოძიებას მხოლოდ ერთი ადამიანი ყავს დაკავებული, სპეცრაზმელი დემეტრე რევაზაშვილი. რაც შეეხება თავად დაზარალებულ რევაზ მიხანაშვილს, ის გორის ჰოსპიტალში რჩება ამ დრომდე. თავის არეში მას მძიმე დაზიანებები აქვს მიღებული, მდგომარეობა არის კრიტიკული და რეანიმაციულ განყოფილებაში აგრძელებს მკურნალობას. ბალდობ ქეთაეს ქეთაციცქიშვილი იყო. შემთხვევა კი გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ატენში მოხდა. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი თანასოფლელ 50 წლის მამაკაც სასტიკად გაუსწორდა. რევაზ მიხანაშვილს ჩამსხროული აქვს თავის ქალის ძვლები, მისი მდგომარეობა კრიტიკული რჩება. მთავარი არხის ინფორმაციით, სპეცრაზმელმა თანასოფლელი ჯერ სცემა, შემდეგ კი დაზიანებები თავის არეში ბლაგვის აგნით მიაყენა. ახში მოვარდნენ და იგაუსტორდნენ ფიზიკურად. ორი პირი იყო თუ რამდენი პირი იყო? ეგ არის ხარებას პროტეჟი, ეგ არის ხარებას განდანიშნული მაგ ადგილზე, მე ასე ვიცი. და დიდი ბოდიში და ხარებას მხრებითა და ხარებას კრიშითაც მოძრაობდა. ერთი და ორი კი არ ყავს ნაცემი. აქ რამოდენიმე გამიგია მე, რომ ქეიბისმერი ნაცემი ყველა. ხალხი არის დაშინებული ჩემო სიცოცხლე, ხალხი ხმას ვეღარ იღებს. ის ამბავი, რასაც სავარაუდოდ ეს ამბავი მეყრნობოდის, არ არის ადვილი ამბავი, იმიტომ რომ ნაცნობები არიან ყველა ამ პროცესში ჩართული ადამიანები ერთმანეთისთვის. სენსიტიურია ეს საკითხი, ახედა გამომდინარე კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა ინიჭება იმას, თუ რა წერია საქმის მასალებში და რას ეყრდნობა
ამ ეტაპისთვის სპეციალურ საგამოძიებო სამსახური ბრალდება მას ოფიციალურად არ წარადგენია. მან არ იცის კონკრეტულად რაში ედება ბრალი და რაში გამოიხატება ბრალდება. ხედან გამომდინარე საუბარი იმაზე, რას ეთანხმება და რას არა ამ ეტაპისთვის არის ნაადრევი. ჩატარებული კვლევებით გამოვლინდა თავისთვინის ტრამული დაზიანება, ტრამული სუბდურული სისაქცევა, ასევე თავისთვინის ჰემორაგიული დაზიანება და ქალასარფლის მოტეხილობა თავისთვინის შეშუპება ცდომით. სასოციალურ ჩვენებით ჩაუტარდა ნეიროქირურგიული ოპერაცია კრანიოტომია ჰემატომის ევაკუაცია და განმოყალიბდა რეანიმაციო განყოფილებაში. ამჟამად პაციენტის მდგომარეობა არის კრიტიკული, უგრძელდება შესაბამისი მკურნალობა და ინტენსიური თერაპია ზოგადად რეანიმაციო განყოფილებაში. ვიზნეევანიშვილის პოლიტიკური ფერისცვალება. ტელეკომპანია ფორმულას ვაშინგტონის ბიუროს ჟურნალისტი ასაჯაროებს მის მიერ მოპოვებულ წერილს, რომლითაც ქართული ოცნების დამფუძნებელი 2012 წელს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მდივანს მიმართავდა. კერძოდ, წერილში ივანიშვილი ჰილარი კლინტონს ქართული დემოკრატიის თანადგომას სთხოვდა მაშინ და საუბრობდა იმაზე, რომ ამერიკამ ქართველ ხალხს ამის შესახებ მკაფიო სიგნალი უნდა გაუგზავნოს. წლების შემდეგ კი ივანიშვილი ამერიკის ხელისუფლების მხრიდან დემოკრატიის მხარდამჭერ განცხადებებს საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევა დაფასებს და განსხვავებით კლინტონისთვის მიწერილი წერილის სულისკვეთებისგან თავადვე ცდილობს სამოქალაქო საზოგადოების განადგურებას. ინო სამყურაშვილი გვეკვლის უფრო ცლად, თუ რას წერდა ივანიშვილი ჰილარი კლინტონს ჯერ კიდევ 2012 წელს, მისი პოზიცია როგორი იყო, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და რას იხსენებენ მისი მაშინდელი თანაგუნდელები. დიახ, მიძინა ივანიშვილის წერილი სახელმწიფო მდივნის მიმართ ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს. პირველ რიგში ის წერილს იწყებს იმით, რომ ქართველი ხალხის სანუკვარი ოცნება არის, რომ სამოქალაქო საზოგადოება იყოს ძლიერი და შემდეგ უკვე გადადის მაშინდელი ხელისუფლების კრიტიკაზე და კერძოდ აკრიტიკებს მაშინდელ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს, სადაც საუბრობს იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილს საერთოდ არ უნდა თანამდებობიდან წასვლა, მას არ უნდა რომ პოსტი დატოვოს და შემდეგ უკვე შემდეგი ნაწილი მოიცავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი სთხოვს და მიმართავს სტრატეგიულ პარტნიორს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ისინი გაიგებენ საქართველოს ქართველი ხალხის უბრალოდ მთავარ ნათქვამს და დაეხმარებიან და მათ გვერდით დადგებიან აი ამ სანუკვარი ოცნებების ასრულებაში. ეს იყო ის მთავარი გზავნილება, რომელიც ჰქონდა 12 წლის წინ ბიძინა ივანიშვილს და ახლა ეს ყველაფერი რადიკალურად შეცვლილი არის და ოლიგარქი რუსული კანონი მიიღო იმისათვის, რომ განსხვავებული კრიტიკული აზრი საერთოდ შეეხშო და გაიქრო კიდეც. ამასთან დაკავშირებით ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ მის ყოფილ თანაგუნდელებს, რომლებიც სწორედ 2012 წელში იდგნენ ბიძინა ივანიშვილის წელს იდგნენ ბიძინა ივანიშვილის გვერდით და ისინი ამბობენ, რომ ეს გასაკვირი მისი მხრიდან არ უნდა იყოს, რადგანაც ბიძინა ივანიშვილს ნებისმიერ შემთხვევაში სურს, რომ ჰქონდეს აბსოლუტური ძალაუფლება და როდესაც სურს უკვე მოვიდა ხელისუფლების სათავეში და როდესაც კრიტიკული აზრი დაინახა თუნდაც სამოქალაქო სექტორის სახით, თუნდაც კრიტიკული მედიის სახით, სწორედ ამიტომ მან გადაწყვიტა, რომ გაენადგურებინა ისინი. თანამედროვე სამოქალაქო საზოგადოების არსებობა იყო ქართველი ხალხის სანუკვარი მიზანი მას შემდეგ, რაც ჩვენმა ქვეყანამ 20 წლის წინ დამოუკიდებლობა დაიბრუნა. სამწუხაროდ ძველი ჩვევების გადალახვა რთულია. ჩვენ ერთს ჯერ კიდევ აკონტროლებენ ერთპარტიული ინსტიტუტები ისეთი ლიდერის ხელში, რომელიც უარყოფს დემოკრატიის უმთავრეს პრინციპს, რომ ერთ დღეს უნდა დატოვოს თანამდებობა. ქართველი ხალხი ელოდება მკაფიო სიგნალს, რომ ამერიკას ესმის და მხარს უჭერს მათ ოცნებებს. მზად ვართ გავაკეთოთ ყველაფერი, რაც თქვენი აზრით სასარგებლოა ჩვენი ოცნების რეალობად ქცევისთვის. ის ფიქრობდა, რომ მისი აბსოლუტური ძალაუფლება პროდასალურ ორიენტაციასთან არის თავსებადი. ეს იყო მას ჯეროდა. ანუ მას დაალაგებდა ამერიკასთანაც, რუსეთთანაც, ყველასთან და აქ ეკნებოდა აბსოლუტური ძალაუფლება. ალბათ ჩვენი შეცდომა, ვინც მაშინ ვიყავით ივანიშვილთან, ის იყო, რომ ადამიანი ჩვენ გვეგონა, რომ ამ ადამიანისთვის ძალაუფლება იყო საშუალება და არა მიზანი. თავიდან არ იყო ისეთი წნეხი. მაგრამ მას ეგონა, რომ თავისთავად მოხდებოდა და მისი სურვილები თავისთავად ახდებოდა და რომ დაინახა, რომ ასე არ არის. იქ ოპოზიცია, იქ რაღაც არასამთავრობო სექტორია, იქ ვიღაც უფლებადაცვითი ორგანიზაცია, ვიღაცას რაღაცა არ მოწონს. მერე ნელ-ნელა აღარ მოეწონა უკვე ეს ამბავი. როცა უკვე სერიოზულად დადგა, უკვე პოპულარობა დაკარგა, ნდობა დაკარგა და უკვე სერიოზულად დგა სისტემა, რომ შეიძლება შეიცვალოს მისი ხელისუფლება. Ну, რა თქმა უნდა, უკვე მიაჩნია ნომერ პირველ ტრად.
შეგახსენებთ იმას, რომ ეს დოკუმენტი ვიკილიქსიდან გავრცელა ტელეკომპანია ფორმულას ვაშინგტონის ბიუროს ჟურნალისტმა, სადაც საუბარი არის სწორედ იმაზე, როგორ იმედი ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს მაშინ სტრატეგიული პარტნიორების და როგორ თითქოს საუბრობდა იმაზე, რომ რამდენად მნიშვნელოვანი არის ქვეყნისთვის სამოქალაქო საზოგადოება. ოპოზიციაში კი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან ეს ფერისცვალება არ უკვირთ, რადგანაც ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი თავიდანვე ასეთ იყო, უბრალოდ ის ძალიან კარგად ნიღბავდა ამ თავის პოლიტიკას, ძალიან კარგად ატყუებდა მათ შორის დასავლეთ სტრატეგიულ პარტნიორებს და თითქოს წარმოაჩენდა ისე ბიძინა ივანიშვილი, რომ არაფერს საგანგაშოს არ აკეთებდა და სტრატეგიულ პარტნიორებსაც ხმანაირად ესმოდათ მისი მხრიდან გაკეთებული განცხადებები და ასევე ქართული ოცნების ლიდერებს, სხვადასხვა ლიდერების მხრიდან გაკეთებული განცხადებები. ახლა კი ყველაფერი უკვე ძალიან ღიად გამოჩნდა, მას შემდეგ რაც უკვე რუსული კანონი მიიღო ოლიგარქის პარტიამ, ასევე ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა აპრილის ბოლოს საზოგადოებისთვის მიმართვა და გამოსვლა და უკვე კითხვის ნიშნები, თუ საით მიყავს ქვეყანა ბიძინა ივანიშვილს აღარ არსებობს. კაიხანი აბოლებდა დასავლეთს ივანიშვილი და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ დასავლეთი კაიხნის განმავლობაში ჭამდა ამ ტყუილებს, რომელსაც ქართული ოცნება აქედან აჭმევდა. კაიხნის განმავლობაში დასავლეთს ჰქონდა წარმოდგენა, რომ კი რაღაცებს კი აფუჭებს ეს ხელისუფლება, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მას რაღაცას ქვეყანა მიყავს, მაინც ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ წელი შესაძლებელს, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებას რაღაცებს ეცხადი. ეხა ხო დღეიდღეობით განსაღებიდან ძალიან ახალ შანსს ეს ყველაფერი იყო ტყუილი და იყო თვალებში შეხუსელობა დასავლეთისთვის. მე პირადად ვიყავი 2012 წელს სადამკვირვებლო ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ძალიან კარგად მახსოვს მაშინ ქართული ოცნების წევრები და წარმომადგენლები ძალიან აქტიურად თანამშრომლობდნენ ჩვენთან. მაშინ ქართული ოცნებისთვის სამოქალაქო საზოგადოება იყო, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მათთვის საიმედო. ქართულმა ოცნებამ პოლიტიკური კონტროლის ქვეშ მოაქცია ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, ერთადერთი სექტორი, რაც დარჩა და მისგან დამოუკიდებელი ეს არის სამოქალაქო საზოგადოება და კრიტიკული მედია და ამ კანონის ამოქმედების ერთ-ერთი მიზანიც და მიღების მიზანიც ის არის, რომ გაანადგუროს სექტორი, რომელიც არ არის მათი პარტიული კონტროლის ქვეშ. იყო დრო, როცა ივანიშვილი ატყუებდა საქართველოს საზოგადოებას და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს გასაოცარი დემოკრატიის აშენებით. ჩვენ 12 წლის თავზე მივიღეთ ქვეყანა, რომელიც არის იზოლირებული, რომელიც ურთიერთობს ჰეზბოლასთან, ჰამასთან და სხვა დიქტატორულ ტერორისტულ ორგანიზაციებთან და სახელმწიფოებთან. მივიღეთ ქვეყანა, სადაც ღარიბები კიდევ უფრო ღარიბდებიან და ივანიშვილის კლანის წევრები კიდევ უფრო მდიდრდებიან. მთელი ეს პროცესი მან აწარმოა გამიზნულად იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ძალაუფლების აღების და შემდგომ გამტკიცებისთვის საბოლოო ჯამში საქართველო დაბრუნებინა იმ რუსულ სივრცეში, სადაც ის არის ყველაზე კომფორტულად და რაც არის აუცილებელი მისი ძალაუფლების შეჯაშუნებისთვის. და არც ერთი დაპირება, რომელიც 2012 წელს მან ხალხს მისცა, რომ არ შეასრულა, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება და დემოკრატიის კუთხით ყველაზე რეალურად დღეს ეს ჩანს. ბიძინა ივანიშვილი, რომ საერთოდ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას ეკერა განადგურებაზე ზრუნავს, ამით ძალიან კარგად დარწმუნდნენ სტრატეგიული პარტნიორებიც და ქართული ხალხის მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ მიიღო რუსული კანონი, უნდა ითქვას ის, რომ რუსული კანონის ყველა ნორმა დღეიდან უკვე ძალაშია და ამოქმედებული არის და ახლა მესამე სექტორის წარმომადგენლები და საზოგადოებაც ელოდება იმას, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს უკვე საკონსტიტუციო სასამართლო, რადგანაც საკონსტიტუციო სასამართლოში არის სამი სარჩელი შესული არასამთავრობოებიდან, ოპოზიციიდან და საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან და ყველა მათგანის მთავარი მოთხოვნა არის, რომ გაჩერებული იყოს და გაუქმებული იყოს რუსული კანონი, რომელიც ქვეყნის ევროინტეგრაციას პირდაპირ აფერხებს. გბადლობ ნინოს, დინო სამყურაშვილი იყო. სახელმწიფო დეპარტამენტი დამატებითი ზომების მისაღებად ემზადება. ქართული ოცნება კი არ იმჩნევს იმ ზიანს, რაც მისმა პოლიტიკამ ქვეყანას უკვე მოუტანა. საქართველოს მთავრობისთვის ვაშინგტონის მიერ გამოყოფილი 95 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტების შეჩერება, რომ მხოლოდ დასაწყისია ამ პროცესისა, ვაშინგტონში ამაზე ღიად საუბრობენ. სტრატეგიული პარტნიორის მორიგ გადაწყვეტილებას, გადახედოს ქართული ოცნების ხელისუფლებასთან ურთიერთობებს, აუცილებლად მოყვება სხვა დამატებითი ზომებიც. ქართულ ოცნებაში კი ამტკიცებენ, რომ არ იციან რა
დახმარების გაჩერებაზეა საუბარი. Თათია წუწუნავა გვეტყვის მეც ამ თემაზე. Თათია, რამდენად დამაჯერებელია ხელისუფლების პასუხები და როგორ აფასებს განვითარებულ პროცესებს ოპოზიცია? Так, ნამდვილად დღეს მართველი პარტიისგან ხელისუფლებისგან მოვისმინეთ ისეთი პასუხები, რომელიც ცოტა არ იყოს მოულოდნელი იყო. Დღეს კანცელარიაში მთავრობის ხდომა გამართა, რის შემდეგაც მინისტრები მედიასთან გამოვიდნენ კომენტარის გასაკეთებლად. ერთ-ერთი მათ შორის იყო ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი, რომელსაც ბუნებრივია კითხეს ჟურნალისტებმა 95 მილიონი დოლარის დახმარების შეჩერებაზე შეერთებული შტატებიდან, თუმცა პასუხი ნამდვილად იყო მოულოდნელი, როდესაც ლევან დავითაშვილმა ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ მისთვის უცნობია რა დახმარების შეჩერებაზე არის საუბარი. ასევე ასეთი მცდელობა ჟურნალისტებს ჰქონდათ კითხვები დაესვათ განათლების მინისტრისთვის, თუმცა გიორგი ამილახვარი კითხვებზე თავის არიდება შეეცადა. საქართველოს ევროატლანტიკური გზიდან არ გადაუხვევია, მკაფიოდ მინდა განვაცხადო, ეს არის ძალიან ცალსახა. შესაბამისად, ჩვენთვის დაახლოება და პარტნიორობა დასავლეთთან ისეთივე აქტუალური რჩება, როგორც იყო ყოველთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ, რა თქმა უნდა, მნიშვნელობას ვანიჭებთ, ძალიან დიდ მნიშვნელობას, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან მჭიდრო თანამშრომლობას. კონკრეტულად ამ დახმარებაზე ვერაფერს გეტყვით, მე არ ვიცი, რაზეა საუბარი. ამ შემთხვევაში ხო, არ ვიცი, ალბათ უფრო მეტი განმარტება იქნება კონკრეტულად რა ტრანსიციან, რაზე იყო ლაპარაკი, რა პროექტზე. მე ამის შესახებ ინფორმაცია არ გამაჩნია. ხო, შეცნობილი გახდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები 85 განაცხებასე გააქვთ კითხვები? კი, რო დავამთავრო კითხვებს შეიძლება. არ ვიცი, ხა მაგ კითხვებზე გაგცათ. დახმარებას უჩერებს საქართველოს მთავრობას. მოდი განაცხებასე გავამთავრებ, მე დავამთავრებ, თუ შეიძლება კითხვას. გავიგე, რო დავამთავრო. არ ვარ მაგისთვის მაგ კითხვებზე. ეხება თუ არა განათლების სექტორს კონკრეტული ნაწილი აი ამ დახმარებისა? განათლების სექტორს არავითარი დაფინანსება, რომელიც აქამდე ჩვენი ევროპელი თუ დასავლელი პარტნიორობისგან ჰქონდათ, არ შეჩერდება. თუ გაქვთ განათლებაზე რამე კითხვები, მე პასუხეთ თუ არა და ჩემს მინისტრთა კაბინეტის რაზე უნდა ვიყო ხა პასუხი? როგორც მოისმინეთ, ქართული ოცნების მინისტრთა კაბინეტი არც პასუხისმგებლობას იღებს და არც ის იცის საერთოდ რა დახმარება შეუჩერა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და იმასაც კი ამტკიცებენ, რომ ქართულ ოცნებას არ გადაუხვევია ევროატლანტიკური კურსიდან, თუმცა ერთი არას ამბობს ქართული ოცნება და მეორეა ის თუ რა გადაწყვეტილებებს იღებენ ჩვენი პარტნიორები და ის პოლიტიკური ნაბიჯები, რასაც დგამს ქართული ოცნების ხელისუფლება და ამ ნაბიჯებზე დასავლეთში ყველა ღიად თანხმდება, რომ ქართული ოცნების პოლიტიკური ვექტორი არის თავიდან ბოლომდე ძირგამომთხრელი დასავლეთთან ურთიერთობის და ქართული ოცნების მიზანი და ყოველ შემთხვევაში მათი ნაბიჯები მიუთითებს იმაზე, რომ მათ სურთ საქართველოს დარჩეს ერთ-ერთზე პირისპირ რუსეთთან. შესაბამისად, რიგი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული შეერთებულ შტატებში, მათ შორის სულ ბოლო არის სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილება, რის მიხედვითაც 95 მილიონი დოლარზე მეტი დახმარება, რომელიც მთავრობისკენ იყო მიმართული ამ დროისთვის არის შეჩერებული, რაც ოპოზიციის შეფასებით არის ძალიან თანმიმდევრული გადაწყვეტილება, ვინაიდან წარმოუდგენელია შეერთებული შტატები დასავლეთი აფინანსებდეს, ეხმარებოდეს ისეთი ქვეყნის ხელისუფლებას და ხელისუფლებას, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ცეცხლს უხსნის დასავლეთს, სხვადასხვა კონსპირაციულ თეორიებში ადანაშაულებს თითქოს მათ სურთ საქართველოს ომში ჩათრევა და რეალურად ამ დეზინფორმაციული კამპანიის პასუხი არის ის, რაც ჩვენ ნახეთ შეერთებული შტატები საქართველოსთან ურთიერთობებში სტრატეგიული პარტნიორების ყოვლის მომცველ გადახედვას აწარმოებს, რის ფარგლებშიც არის რიგი გადაწყვეტილებები მიღებული. ჩვენი პარტნიორები იღებენ ადეკვატურ გადაწყვეტილებებს, იმიტომ რომ დასავლეთის მიმართ აგრესიული ხელისუფლების პირობებში, ხელისუფლების პირობებში, რომელიც უარს ამბობს დასავლეთზე და მიდის კაფიოთ, მიდის რუსეთისკენ და აგერ დღეს მაგალითად ერევნის აეროპორტიდან უკვე რუსი სამხედროები გავიდნენ და ქართული ოცნების პირობებში ჩვენი დამოუკიდებლობის განმავლობაში პირველად სომხეთი არის უფრო პროდასავლური სახელმწიფო ვიდრე საქართველო და სომხეთი არის უფრო დაშორებული რუსეთს ვიდრე საქართველო. ეს არის ჩვენი გეოპოლიტიკური კატასტროფა და ამისი ავტორი არის ქართული ოცნება. რა გასაკვირია, რომ დასავლეთი
აღარ უყურებდეს ჩვენი სახელმწიფოსთვის ფინანსური მათ შორის დახმარების გაწევას იგივე კეთილგანწყობით, როგორც აქამდე. ქართული ოცნება არის ამ ქვეყნისთვის ზიანის მიმყენებელი ხელისუფლება. ქართული ოცნება გტოვებს ჩვენი მთავარი მოკავშირეების გარეშე, ქართული ოცნება გტოვებს უსაფრთხოების გარანტიების გარეშე ერთ-ერთთან ღარიბ აგრესიულ და განუვითარებელ რუსეთთან. ქართული ოცნება ასამარებს საქართველოს სახელმწიფოს საფუძვლებს. ის დახმარება ევროპიდან, ამერიკიდან უდიდესი მასშტაბით, რითიც ჩვენი სახელმწიფო განვითარდა, გამყარდა, პრაქტიკულად ეს დააყენეს კითხვის ნიშნის ქვეშ, დააყენა ქართულმა ოცნებამ რუსული ქმედებები. ყველაზე მთავარია, რომ ჩვენ მომავალი კოალიციური მართლობა არათუ დავაბრუნებთ ამ დახმარებას, არამედ გარღვევას მოვიტანთ სამომავლოდ საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობაში. გარღვევას მოვიტანთ ფინანსურ დახმარებაში, გარღვევას მოვიტანთ სტრატეგიულ ურთიერთობაში, გარღვევას მოვიტანთ უსაფრთხოების სფეროში, გარღვევას მოვიტანთ ადამიანების დონეზე ურთიერთობაში, ვიზებში და ასე შემდეგ. და ეს ამას იმსახურებს საქართველო. ქვეყნის ეკონომიკა და მისი ფინანსური სტაბილურობა მათ შორის დამოკიდებულია სწორედ ასეთი ტიპის მხარდაჭერაზე, რომელსაც ჩვენ სამი ათეული წელია ვიღებთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან. ეს შეეხება საგრანტო დაფინანსებასაც, შეეხება ფაქტობრივად დაბალპროცენტიან დაფინანსებასაც, შეეხება საბიუჯეტო და არასამთავრობო სექტორის მხრიდან, ესე ვთქვათ, დახარჯულ ფინანსურ რესურსსაც. ამ ფინანსური რესურსის წყალობით ქვეყნის ფინანსური სტაბილურობა შესაძლებელი იყო აქამდე და ეხლა უკვე სერიოზული რისკის ქვეშ დგას. მათ შორის ლარის გაცვლითი კურსი, რომლის შენარჩუნებაზეც ასეულობით მილიონ დოლარს ხარჯავს ეროვნული ბანკი. ერთი დღის მანძილზე თქვენ ერთი ხელით დაბლოკეთ 95 მილიონი დოლარი, მეორე ხელი კი ჩამოართვით ჰეზბოლას და ჰამასის ლიდერებს, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, რომლებიც აფხაზეთს და სამაჩაბლოს ცნობენ დამოუკიდებელ სახელმწიფოებად. მე კითხვას გისვავ, ირაკლი, აპირებ თუ არა ამ ყველაფრის გამო ბოდიში მოუხადო ქართველ ხალხს? ერთი ხელით დაბლოკე 95 მილიონი დოლარი, მეორე ხელი ჩამოართვი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის არ აღიარებელ ორ კონკრეტულ ორგანიზაციის ლიდერს, ჰეზბოლას და ჰამასის ლიდერს, რომლებიც აღიარებული არიან ტერორისტულ ორგანიზაციებად. არის თუ არა ეს ანტიქართული მოქმედება? ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი კი ქართული ოცნების ანტიდასავლური პოლიტიკის საპასუხოდ დამატებით ნაბიჯებს ამზადებს და უფრო მეტი სისწრაფისკენ და სიხისტისკენ მოუწოდებენ ამერიკელი კანონმდებლები ენტონი ბლინკენს, მის ადმინისტრაციას და წერილში, რომელიც გუშინ გახდა საჯარო, თუმცა 26 ივლისით თარიღდება, ჰელსინკის კომისია მოუწოდებს ბლინკენს, რომ მნიშვნელოვანია სწრაფად გადაიდგას ნაბიჯები პირადად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, მისი გარემოცვის წინააღმდეგ, როგორც კორუფციის მთავარი შემოქმედი. სწორედ ასე წერია 4 კონგრესმენის ხელმოწერილ დოკუმენტში და მათ შორის ისინი მოუწოდებენ სახელმწიფო დეპარტამენტს, რომ იქნეს გამოძიებული შავი ფულის შედინება ქართულ ოცნებაში, როგორც ამერიკელ კანონმდებლებს აქვთ ინფორმაცია, საერთაშორისო კოლ-ცენტრებიდან უკანონო მოპოვებული თანხები შედის სწორედ ქართულ ოცნებაში, რაც საბოლოოდ უკვე ეხმარება მართლ პარტიას ძალაუფლების შენარჩუნებაში და შესაბამისად მნიშვნელოვანია ამერიკელი კანონმდებლების აზრით, რომ ეს საერთაშორისო თაღლითური სქემაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სწრაფად გამოიციოს. ბაზობთ 10-10 წუწუნავას საუბრობდა ამერიკის მიერ გაჩერებული პროექტების შესახებ. საქართველოში დემოკრატიული მდგომარეობის გაუარესების კვალდაკვალ კი დამატებით ზომების მიღებას ბრიუსელიც განიხილავს. ამის შესახებ ევროკავშირის მიერ ქართველი ემიგრანტებისთვის მიწერილი წერილიდან ხდება ცნობილი. კერძოდ, ამ წერილში აღნიშნულია, რომ საქართველოში დემოკრატიის გაუარესების გამო ქვეყნის ევროინტეგრაცია ამ ეტაპზე შეჩერებულია. მის ხელისუფლებასთან პოლიტიკური დიალოგი კი მინიმუმზეა დაყვანილი. დროებით დაპაუზებულია და გადახედვის რეჟიმშია თავდაპირველი სფეროში თანამშრომლობაც. ნინო გიგაური გვეტყვის, რა შეკითხვები ჰქონდათ ემიგრანტებს ევროკავშირის პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან და როგორი იყო ბრიუსელის პასუხი მათ წერილზე.
Ესპანეთში მცხოვრებმა, ესპანეთის სხვადასხვა ქალაქში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქეებმა დაახლოებით 3 კვირის წინ ოფიციალური წერილი შეადგინეს, რომელსაც ხელს აწერს 100-მდე ემიგრანტი და წერილი შეიტანეს ევროკომისიის და ევროკავშირის ოფისებში. წერილი გაიგზავნა ბრიუსელში, 100-მდე ხელმომწერი ყავს ამ წერილს და ამ წერილში ემიგრანტები აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას რუსულ კანონთან დაკავშირებით. წერილში ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ ისინი არ შეეგუებიან რუსული კანონის ჩვენ ქვეყანაში მოქმედებას და გარკვეულწილად წერილს აქვს ერთგვარი მოთხოვნისა და თხოვნის სახე ევროპელ პარტნიორებს. ისინი სთხოვენ, რომ კონკრეტული ადამიანების წინააღმდეგ, მათ წინააღმდეგ, რომლებმაც ძალადობრივი რეჟიმის დახმარებით მიიღეს რუსული კანონი და დაამტკიცეს საქართველოში რუსული კანონი, ამოქმედდეს კონკრეტული შეზღუდვები და სანქციები. საუბარი არის, რა საკვირველია, რუსული კანონის განხილვის პარალელურად მიმდინარე საპროტესტო აქციებზე, ძალადობაზე, აქციის მონაწილეებზე, დევნაზე, ზეწოლაზე და დაშინებებზე. სწორედ ამიტომ ისინი მოითხოვენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები, კონკრეტული პირები მიმართ იყოს გატარებული სანქციები და ისინი საკადრისად დაისაჯონ. და რამდენიმე დღის წინ ბრიუსელიდან ოფიციალური პასუხი მიიღეს ამ წერილზე ესპანეთში მცხოვრებმა ემიგრანტებმა. ბრიუსელიდან ევროკავშირის საგარეო ქმედებათა კავშირისგან მიიღეს სწორედ ეს წერილი, სადაც ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ ისინი განაგრძობენ საქართველოში განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებზე დაკვირვებას. ისინი ყურადღებით აკვირდებიან ამ პროცესებს. მათ უკვე გაატარეს არაერთი შეზღუდვა საქართველოში, ქართველი მაღალჩინოსნების, ქართული ოცნების წარმომადგენლების წინააღმდეგ. დაწესებული არის შეზღუდვები, სანქციები, ასევე შეჩერებული არის რამდენიმე ფინანსური დახმარება საქართველოსთვის. და ბრიუსელიდან გამოგზავნილ წერილში ჩვენ ვკითხულობთ, რომ ისინი აქტიურად აგრძელებენ საქართველოში მიმდინარე პროცესებზე დაკვირვებას და ნამდვილად არ არის გამორიცხული, რომ სამომავლოდაც ჩვენ ვიხილოთ ქართული ოცნების წარმომადგენლების მიმართ დაწესებული კიდევ არაერთი შეზღუდვა. ევროკავშირის შეშფოთებით აკვირდება ბოლოდროინდელ პოლიტიკურ ვითარებას საქართველოში, მათ შორის უცხოური გავლენის შესახებ კანონის საბოლოო მიღებას. როგორც 2024 წლის ივნისში ევროპელმა ლიდერებმა განაცხადეს, მიმდინარე დემოკრატიული უკუსვლა ხელს უწყობს იმას, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესში შეჩერდება. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას შეწყდეს დაშინების, მუქარისა და ფიზიკური ძალადობის ფაქტები სამოქალაქო საზოგადოების, პოლიტიკური ლიდერების, სამოქალაქო აქტივისტებისა და ჟურნალისტების წინააღმდეგ. ევროკავშირი ასევე შეშფოთებულია ფართოდ გავრცელებული ინფორმაციის კამპანიით ევროკავშირისა და მისი ფასეულობების შესახებ. ამ კონტექსტში ჩვენ იძულებულები გავხდით კონკრეტული ნაბიჯები გადაგვედგა. ჩვენ შევამცირეთ პოლიტიკური კონტაქტები საქართველოს ხელისუფლებასთან და შევაჩერეთ დახმარება ევროპული მშვიდობის ფონდიდან. ჩვენ ასევე ვწყვეთ დახმარებას მთავრობისთვის და გადავხედავთ სხვა საკითხებსაც. პარალელურად ევროკავშირი უზრუნველყოფს სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოუკიდებელი მედიის დახმარებას, რათა დაუპირისპირდეს დეზინფორმაციას და უზრუნველყოს საარჩევნო პროცესის მხარდაჭერა. ჩვენ გავაგრძელებთ დაკვირვებას და სიტუაციის გაუარესების შემთხვევაში მომდენო ნაბიჯებს გადავდგამთ. ჩვენ კვლავაც ვდგავართ ქართველი ხალხის გვერდით და მხარს უჭერთ მის დემოკრატიას და ევროპულ მომავალს. ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამათ ჩვენთვის, ძალიან დიდი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს თითოეული ქართული ემიგრანტისთვის და თითოეული იმ ადამიანისთვის, ამ წერილზე ხელი მოვაწერეთ. იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვართ მარტო არ ბრძოლაში, არ ვართ მარტო ამ ბრძოლაში. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვერდში დგას ცივილიზებული დასავლური სამყარო და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვერდში დგას ევროპა. ევროპა, რომელიც არის ცივილიზაციის, დემოკრატიის და ადამიანის უფლებების გარანტი. ამიტომ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და კიდევ ერთხელ არის მეტი სტიმულის მომცემი, რომ გავაგრძელოთ ბრძოლა და კიდევ ერთხელ არ დავემორჩილოთ რუსულ რეჟიმს. თითოეული ქართული მედიას, მეტი ჟურნალისტებს, სხვა არასამთავრობო სექტორს წარმოადგენს, როგორც რიგითი მხარდაჭერა და რიგითი ემიგრანტი და ნებისმიერ ბევრი ჩემი მეგობარი ემიგრანტის სახით გიცხადეთ მხარდაჭერას, ვართ თქვენს გვერდით და ჩვენც არ ვაპირებთ, თუ ის იქნება როდესმე გვქვია დარეგისტრირდით, არ ვაპირებთ დარეგისტრირდით ამ ეგეგწოდებულ აგენტების კანონში. პარლამენტში რუსული კანონის განხილვის პარალელურად, ასევე თბილისში და რეგიონებში გამართული აქციების პარალელურად ჩვენ მუდმივად ხედავდით ემიგრანტების ძალიან კაფი ოპოზიციას სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. ისინი ამ პროცესის პარალელურად მუდმივად მართავდნენ სხვადასხვა ქვეყანაში საპროტესტო აქციებს, აფიქსირებდნენ საკუთარ აზრს იმასთან დაკავშირებით, რომ დაუშვებელი იყო რუსული კანონის საქართველოში ამოქმედება, რადგან ეს შეაჩერებდა და გააუქმებდა საერთოდ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს და ეს ასეთ
მოხდა და ახლა უკვე როგორც გითხარით ესპანეთში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქებმა სწორედ ასეთ გზას და ასეთ ხერხს მიმართეს მათ ბრუსელში გააგზავნეს წერილი გარკვეული მოთხოვნებით და იქიდანაც მიიღეს ოფიციალური პასუხი სადაც ჩვენ ვკითხულობთ კრიტიკას საქართველოს ხელისუფლების მისამართით. Ბაზდობ ნინო გიგაური საუბრობდა ბრიუსელიდან მიღებულ წერილზე, რომლის ადრესატები ქართველი ემიგრანტები იყვნენ. მედია გარემო კი საქართველოში კრიტიკულად არის გაუარესებული ვრცელ ანგარიშს სამისთაობაზე გავლენიანი მედია გაერთიანება და ორგანიზაცია. რეპორტიორები საზღვრებს გარეშე აქვეყნებს. ამ კვლევის მიხედვით მედია თავისუფლების ინდექსში საქართველო მერტბაშად 26 ადგილით დაიწია ქვევით. ანგარიში ინახავია, რომ ქვეყნის მმართველი პარტია განაგრძობს საზოგადოების პოლარიზებას, აწარმოებს მოსკოვთან დაახლოების პოლიტიკას და სულ უფრო და უფრო მტრულ დამოკიდებულებას ავლენს პრესის თავისუფლების მიმართ. ნინო გაზდელიანი გვეტყვის ვრცლად რა ნაწილში გაუარეს და მედიის თავისუფლების მაჩვენებელი და როგორი არის მედია ექსპერტების შეფასებები და მოლოდინები საქართველოში მედიის მდგომარეობასთან დაკავშირებით. ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრებს გარეშე მთელი მსოფლიო მასშტაბით იკვლევს თუ როგორი მედია გარემო არის ამა თუ იმ ქვეყანაში და ამის საფუძველზე ადგენს უკვე მედია თავისუფლების რეიტინგს, რომელიც ამჟამად არის გაუარესებული საქართველოში და 26 პუნქტით გადაიწია ჩვენმა ქვეყანამ და 71 ადგილის ნაცვლად ამჟამად უკვე 103 ადგილზე არის. დოკუმენტში საუბარი არის ასევე კონკრეტულ მიზეზებზე, თუ რა განსაზღვრავს ამა თუ იმ ქვეყნის რეიტინგს და სწორედ ამ კონტექსტში მოხსენიებული არის საქართველოს ხელისუფლება, რომელიც თავად უწყობს ხელს პოლარიზებას და ასევე სწორედ თავად ცდილობს რუსეთთან კიდევ უფრო დაახლოებას. სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების შეფასებით, აი ამ ანგარიშიდანაც ფაქტობრივად უკვე იკვეთება და დასტურდება, რა არის საქართველოს ხელისუფლების მიზანი, რომის ცდილობს ჩაახშოს კრიტიკული მედიის ხმა და ყველანაირად შეუშალოს ხელი თავისუფალი მედიის საქმიანობას. ვითარება გაუარესებულია აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალურ აზიაში, სადაც პრესის თავისუფლება არ არის გარანტირებული. მედია სულ უფრო ხშირად გამოიყენება დეზინფორმაციული კამპანიების წარმოებისთვის. ვითარება გაუარესებულია საქართველოში, რომელიც 26 ადგილით დაქვეითდა. მისი მმართველი პარტია განაგრძობს საზოგადოების პოლარიზებას, აწარმოებს მოსკოვთან დაახლოების პოლიტიკას და სულ უფრო და უფრო მტრულ დამოკიდებულებას იჩენს პრესის თავისუფლების მიმართ. ის რაც დღეს ქვეყანაში ხდება, სამწუხაროდ ასახვას პოულობს ყველა ანგარიში, არამარტო ირღვევა უშუალოდ ქართული არასამთავრობოების თუ მედიის უფლებები, არამედ ეს გეოპოლიტიკური გადახედვის მცდელობა აქვს ქართულ ოცნებას, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობის ცნებას. შესაბამისად, ეს არის მურიგი საგანგაშო ზარი და ქართულ ოცნების მართული პარტიის შეხსენება, რომ მისი პოლიტიკა პირდაპირ კარგი ფიოდ აშკარად ეწინააღმდეგება იმ საუკეთესო სტანდარტებს, რომელთაც არის მეიყოს გარანტირებული ქვეყანაში მედიისა და გამოხატვის თავისუფლება. საქართველოში მედიის თავისუფლების მდგომარეობა ყოველწლიურად უარესდებოდა და ეს ტენდენცია, ასე ვთქვათ, ნეგატიური მიმართულებით მიდიოდა იმის გამო, რომ ხელისუფლება ყოველ წელს უფრო ზრდიდა და ამკაცრებდა რეპრესიებს მედიის წინააღმდეგ. მე მგონია, რომ კიდევ გარკვეული ფაქტორები არ არის ასახული და რუსული კანონის მიღება საბოლოო ჯამში კიდევ უფრო გააუარესებს მედიის თავისუფლების მდგომარეობას საქართველოში. ეს არის მასშტაბური სისტემური თავდასხმა მედიაზე, სამოქალაქო სექტორზე, რომელსაც აქვს ძალიან მძიმე შედეგები და მათ შორის ეს შედეგები სამაოდ დაისახება საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებებსა თუ დასკვნებში. სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები არ გამორიცხავენ, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს ზეწოლა თავისუფალ კრიტიკულ მედიაზე, ვინაიდან წინ არის არჩევნები და შესაბამისად მათი აზრით ხელისუფლება ყველა ფორმით შეეცდება, რომ რაც შეიძლება შეზღუდოს თავისუფალი მედიის საქმიანობა და ბევრი პრობლემა შეუქმნას მას. და ზოგადად ამ ორგანიზაციის ანგარიში შეფასებული არის აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში არსებული ვითარება. ანგარიში მოხდა რუსეთიც და საკმაოდ კრიტიკულია და არის იქ მედია გარემო შეფასებული, ვინაიდან ბოლო ორი წლის განმავლობაში, როგორც ამ ანგარიშიდან ვკითხულობთ, 1500-ზე მეტ ჟურნალისტს მოუწია ქვეყნის დატოვება. რეგიონში ყველაზე გაუარესებული რეიტინგი აქვს ამ ანგარიშის მიხედვით ბელორუსს, რომელიც იკავებს 167 ადგილს, ხოლო 175 პოზიციაზე არის თურქმენეთი. ბაზდობ ნინო გაზდელიანი საუბრობდა საქართველოში გაუარესებული მედია გარემოს შესახებ.
სასამართლო მიითვისა პრეზიდენტის უფლება მოსილება, კლანი და მისი მფარველი ოცნება კი არღვევს ხელისუფლების დანაწილების მთავარ პრინციპს. განცხადება საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი მოსამართლე მაია კოპალეიშვილი აკეთებს. კოალიცია ცვლილებისთვის წარმომადგენელი მიიჩნევს, რომ მომავალში ნებისმიერი საკითხი შესაძლოა სასამართლომ ასევე კანონ დარღვევით შეაჩეროს და მაგალითად პრეზიდენტის მიერ პრემიერის დანიშვნა, პარლამენტის არჩევნების თარიღის გამოცხადება, რიგარეშე სტომების თარიღის დანიშვნა და ასე შემდეგ სხვადასხვა საკითხები კანონ დარღვევად ცნოს და გააჩეროს. კოპალეიშვილის თქმით, მომხდარი მიუთითებს, რომ სასამართლო ხელისუფლება დღესდღეობით ღრმა კრიზისში იმყოფება და საჭიროებს ყოვლის მომცველ რეფორმას. თბილისის საქალაქო სასამართლომ შეაჩერა საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განკარგულება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრად ბატონი კახაციქარიშვილის დანიშნვის შესახებ. სასამართლო კლანი და მისი მფარველი ქართული ოცნება უხეშად არღვევს ხელისუფლების დანაწილების კონსტიტუციურ პრინციპს. შექმნილი ვითარება კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ სასამართლო ხელისუფლება არის ღრმა კრიზისში, საჭიროებს ყოვლის მომცველ რეფორმას, რაც განსაზღვრულია საქართველოს პრეზიდენტის ქართულ ქარტიაში, რომელსაც ჩვენმა კოალიციამ ხელი მოაწერა და რომლის სრულად და განუხრელ შესრულებას გეგმავთ 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგად ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. ბექა ცირეკიძე, რომელიც ახლა ესტონეთის ციხეში იხდის სასჯელს, დღეს გახმაურებულ საქმეზე სასამართლო პროცესი გაიმართა თბილისის საქალაქო სასამართლოში. საქმე ეხება ევროპის სხვადასხვა ბიბლიოთეკებიდან მოპარულ წიგნებს. ტრანსნაციონალური ძარცვის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომა ჩატარდა. წიგნების ქურდობაში ბრალდებული 5 პირიდან 4 პატიმრობაში დატოვა მოსამართლემ. ბექა ცირეკიძე, რომელიც საქმის მთავარი ფიგურანტია, ახლა ესტონეთის ციხეში იხდის სასჯელს. მისი შვილი კი ქართულ ციხეში არის პატიმარი. ცირეკიძე შაბათის მთავართან ინტერვიუში ამტკიცებდა, რომ მისი შვილი ქრისტინა პროკურატურის მძევალია და საგამოძიებო უწყება მას თანამშრომლობას აიძულებს. საერთაშორისო გამოძიების მტკიცებით ორგანიზებულ ჯგუფს ესტონეთის, ლიეტუვას, საფრანგეთისა და გერმანიის ბიბლიოთეკებიდან რამდენიმე მილიონის ღირებულების უნიკალური ეგზემპლარები კარგად დამუშავებული სქემით გამოჰქონდა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქმეში არ არსებობს არც ერთი პირდაპირი მტკიცებულება, არსებობს მხოლოდ ორადორი მოწმიჩვენება, რაც არ შეესაბამება რეალობას, მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჯვარედინი დაკითხვის შედეგად დაცვის მხარე სასამართლოში გამოვავლენთ ამ მოწმეთა ჩვენებების აბსურდულობას. საქმე არის 25-ტომიანი. გამოძება მიმდინარეობს 2 წელი. დღეს პროკურატურამ განაცხადა, რომ კიდევ იძიებთ. ბრალები წაყენებული აქვს, სასამართლოში წამოსულია საქმე. და თუმე კიდე იძიებენ. ეხა ეს ხო აბსურდია რა. შემთხვევით ბძანა ერთ-ერთმა ბრალდებულმა, რომ მას ურთიერთობა არ გააჩინა და იქ დაინახა, როდესაც დააკავეს, მართლა აქ ჯერ საერთოდ ორგანიზებულ დანაშაულთან გვაქვს თუ არა საქმე. ეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის და ამ პერიოდისთვის, ანუ გახსნილი ეპიზოდი არის ლიონის ბიბლიოთეკაში ჩადენილი ქურდობა, პარიზის ბიბლიოთეკაში ჩადენილი ქურდობა, ვარშავის ბიბლიოთეკაში ჩადენილი ქურდობა და მიუნხენის ბიბლიოთეკაში ჩადენილი ქურდობა. ყველა ეპიზოდთან დაკავშირებით დადგენილია ზიანი და ეს ცილდება რამოდენიმე ასეულ ათასობით ევროს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე 6 საათზე დაბრუნდება. დროებით.